Kutaisis 41-ე საარჩევნო უბანზე კენჭისყრის პროცესი დილის 8 საათზე დაიწყო. უბანზე სულ 1277 ამომრჩეველია რეგისტრირებული. Ამ დროისთვის 128 ადამიანმა დააფიქსირა საკუთარი არჩევანი. Ადგილზე პირველ ტურთან შედარებით დაბალი აქტივობა შეინიშნება. Შეგახსენებთ, რომ ქუთაისში სულ 154928 ამომრჩეველია რეგისტრირებული. Ამ სულ 1277 ამომრჩეველი. Დღეს გომარეობით ამ წუთის გომარეობით 128 ხმარი შემოსული. Მოძრაობა არის ნორმალური. Პირველ ტურთან შედარებით არის ნაკლები. Მიმდინარეობს ყველაფერი მშვიდ გომარეობაში.